კვლევაში ბევრი კითხვა გამეორებული იქნა, ძირითადად დინამიკაში გამოკვლეული იქნა რეიტინგების სულება. Да ჩვენ ნახეთ რომ ესე იგი რეიტინგები მაინდამაინც არ შეიცვალა, იმის და მიუხედავად რომ საარჩევნო პროცესი დიდი ხნის დაწყებულია, წინა საარჩევნო კამპანია დაწყებულია და თითქოს ესე იგი რაღაც ცვლილებები უნდა მოხდარიყო, მაგრამ ცვლილებები არის არც თუ ძალიან მნიშვნელოვანი, ყოველას რეიტინგმა მოიმატა. მოიმატა პროპორციულად იმისი, რაც ჰქონდათ. ესე იგი მარგველაშვილის რეიტინგმა მოიმატა 3%, 2% ბურჯანაძის და 2% ცოტა ნაკლებით ბაქრაძის რეიტინგმა. მინისტრების რეიტინგს რაც შეეხება, ხო გეუბნებით, მინისტრების რეიტინგი განსხვავებული კითხვის დროს განსხვავებულად ლაგდება, მაგრამ ძირითადად პირველი ხუთეული ერთი და იგივე მინისტრები არიან.